აბა, მე არა. კალაგე, კაცო, მიხედე შენ. დაგეჯერებინა ჩემთვის, კაცო. წავსულიყავით სადმე რესტორანში, დამჯდარიყავით ნორმალურად. ვიჭავ ხო შეიძლება. რა? წასულიყავით რესტორანში, სადმე დავჯდარიყავით. რა ლოგიკა აქვს? ყარი, ყარი. მე ღვინოს გადმოვასხამ და შეუდგეთ, მაგრამ ჩამოვასხე, ჩამოვასხე. არ ვარ სწორი? როგორ არა, როგორ არა. სწორი ვარ, აბა რა ვარ. რა სჯები კაცო? ნიკა, ნიკაძია. მოდი ნიკაძია, მოდი. რა სჯები დოზე მოდი, კაცო, დავიწყოთ ეს. მოდი, მოდი, მოდი ნიკაძია. რა სჯები? ნიკაძია. ე. ნიკაძია, მოდით რა. მოდი, მოდი, მოდი ჩემოს. მიწის რა იყო, რამ შემაქანა. მოდი, მოდი ჩემოს. ეს ყინვებმა რო დარტყა, გაწმინდა. ცოტა დამისხეთ რა. ე შენ ჯერ. ო, მადლობა. აჰა. ჩვენი ვასო მოდის, ჩვენი ვასო პროფესორი. აა ბატონო ვასო მობძან. მობძანით ბატონო ვასო. მობძანდით. დაგულოცეთ. გამარჯობა, რა ხდება, როგორ მიდის ინსტიტუტში საქმეები, სტუდენტები, ლექტორ-მასწავლებელები? ყველაფერი კარგად მიდის ბატონებო, ყველაფერი ბატონო ვასო. დიახ. გამარჯობა. გამარჯობა, რა ბრძანდი. ჩემი სტუდენტი იყო სხვათა შორის. რა ვიცი, ყველაფერი ნორმალურად მიდის, ბირთვულ ფიზიკაზე ვმუშაობთ ეხლა ძვირფასო მეგობრებო. ყველაფერი წესში, ყველაფერი კარგად არის. არა, დიდი მადლობა, არა, უაღრეს, არა, ძალიან ძალიან დიდი, არა, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდენტებთან მეჩქარება, დღეს ლექცია ახალი გაკვეთილი მაქვს შესახსენები. ხო, მაგრამ ერთი ჭიქით ძალიან გემრიელია ეს ყველაფერი. ბატონო. ნუ კარგით, მაშინ მე ცოტას მოვსვა, უბრალოდ მაპატიეთ მე კარგად იყავით და ყველაფერი გასაკეთებია. მაპატიეთ მეც ვერ აი რა საგებია ხა ადამიანს რაღაცა მიაყოლე. მიაყოლეთ მაინც. არა, მიყოლებით ბოდიში. ასეთი ერუდირებული კაცი უნდა გყავდეს კორპუსში ერთი მაინც. რა თქმა უნდა. განათლებული მიხარია რომ ბატონო, ვასო ჩვენი შვილები იზრდებიან მაგის მაგალითზე. ეს კაი ღვინოა სხვათა შორის. არა, ცუდი ღვინო, მაგრამ მე რო ღვინო მაქვს სახლში რას აქვს? ღვინო მაქვს ის რა ქვია? მაგარი ღვინო მაქვს. მერე დავლიოთ კაცო, მიდი. სუფთა მე. მე დავლიოთ, გამოიტანე, სად არის? სად არის ღვინო, სად არის? არა, სახლში არა მაქვს კაცო. პადვალში მაქვს. პადვალშია, ხო, პადვალში მე. მე უშიშ, მე გამიგზავნები რა. გამიგზავნე. ჩაკეტილია პადვალი, ჩაკეტილია, ბოქლო მიადევ ჩაკეტილია. მე გადმოვაგდებინოთ გასაღები. ავალ გასაღებზე, მიავალ გასაღებზე. გადმოვაგდებინოთ. არა არის გასაღები, არა. რატომ? რატო და ჩემი ბიჭი უფროსი ხო იცი რა ამერიკაში რო სწავლობს? იმან დარეკა წინა კვირაში დარეკა, რა ვახართ მოვთხარი მამიკო რა გამოგიგზავნო მეთქი და არაფერი არ მინდაო ის მომენატრაო მამიკო. რა მეთქი და პადლის გასაღები მომენატრაო ის გამოვიგზავნო. გავუგზავნე იმას ამერიკაში. აი შენ გენაცვალე. თუ არა მაგაზე რა ვაგეტყოდით თუ არ სანგელოზები. შენ გენაცვალე, ასე დამბურძგლა. რა პადლის გასაღები როგორ მოენატრა ადამიანს, კიდე კაი გარაჟი არა გაქვს. პატრიოტი რო იქნები კაც, პატრიოტი. რა დიდოჯი. რა არის? შევსვათ, არა? მე რა არის? მე და მე ვიჩინა მაგ. მერე რას უყურებ ჩამოიტანე. ვიჩინა მეცხრე სართულზე რაო ახლა მაგის. მე გამიგზავნებით, კაცო, ახოწება და ჩამოიტანს. რას ლაპარაკობ კაცო შენ? რა გინდა კაცო? ბავშვი გაუშვა ახლა მეცხრე სართულზე. კაცო, არ მეზარება. რო გამოვარდეს არ რამე. ვიჩინას არ მოუგდა პატრონი? არ მეზარება რა. რა გინდა კაცო, ბავშვი ამბობს წავალო, ამ მშვენიერი კაი ბიჭია, ყველაფერი მოიტანა, აგერ პურმარელიც ამან მოიტანა, ღვინოც ამან მოიტანა, ლიმონადიც ამას მოუტანია თურმე. მითხრეს ხო და მშვენიერი კაი ბიჭია, ეს შენ არ იცი რა კაი ბიჭია. ეს არის არა ჩვენ ამ უბანში რამნაირი მეორეა დადის. მადლობა, მადლობა. ახლა სიგარეტი რო არ გვაქვს უფრასი, შეგადი ახლა რა უთხრა ხუთლარიანი ხო არ გაქვს შენ ჯიბეში? კი, როგორ არა. წადი მაღაზიაში მოიტანე ორი პაჩკა სიგარეტი. ხურდა შენი იყო, წადი აქ. მიდი. მომიცვი ერთი წამი გაჯექი. ერთი წამი. რა გინდა? არის მაქვს ჯერ სიგარეტი და რო გამოუგველება? კი ბატონო. ნასესხები არა გამოგა მაშინ სატრანსპორტო თქვას. მიდი, თამადა დავნიშნე. მიდი, მიდი, ვა, შენ შემოგევლე, მიდი. აბა შენ იცი, მიდი, არ მოგერიდოს, რაც იცი ყველაფერი თქვი. რაც არ იცი არ თქვა და რაც იცი თქვი. ლეუშიჩ. ხო. მიკაძია? საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს და მე მინდა აქვე დავამატო, რომ საქართველოს გაუმარჯოს და დეიდაშვილს გაუმარჯოს. როგორც ცნებას დეიდაშვილს მოხუთი. ვერ აცვალ დეიდაშვილი არის ის ადამიანი, რომ გვერდში როა, შენ გვერდში რო ყველანაირ შეიძლება ცეცხლი გიყიდია, გული გაგიცკდა. შეიძლება და იმ წუთში სანამ მეზობელი მოვა, დეიდაშვილია გვერდში. ხო, იცი რა დეიდაშვილი რა შუაშია. არა, ჩემთან ცხოვრობს ჯერ. აჰა, ხო. და იმიტომ კი ბატონო, გაუმარჯოს. გაუმარჯოს დედმამიშვილ. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. აუ. ახ ყველაფერი შემოგვაგდა. პური, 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 პური არ არის. მე წავალ პურზე. რა მოიცა, რას ქვია შენ წახვალ კაცო, შენ რაც მოიტანე? წავალ მე პურზე. გამოსვები კი არ ბედია, მოიცა დაუტახებ ცოლს აქ. მანანა! რა პრობლემაა? მანანა! მე ერთი ბავშვი გამოვუშვი და დაიღალა ეს ბავშვი ამდენი სირბილით და მიეგზავნოს ამასთან სახლში პური გამოვატანო. ჩვენ არ გვაქვს პური სახლში, აღდგომის მერე არ გვიყიდია თუ გოლი დახალი წლის მერე. ჩვენ დიეტაზე ვართ, მთელი ოჯახი. ნუ გეშინი მივა შენთან მოიტანო. შენ ახლა მაგდენი ის უნამუსები კი არა, არ მეზარება. ი ქათამი ქათამი? დედა! ეხა დედა! რა იყო მაღლოთებთან რო ატაშდე, რა გინდა მანდა? მაიცა რა ქა? ეხლა ამოთრი, ამოდი. აა დედა! რა გინდა? ეს გადმომიგდე რა, ქათამი არის შემწვარი მაცივარში და გადმოაგდე რა. ჯანდაბა შენი თავი, აჰა. შპილკა შეინახე, შპილკა არა არა მაქვს შპილკები არა მაქვს შეინახე. ხო, ხო, გამახსენდა, ხო. მოდი აქ, მოდი, შენ შედი ქალ ოთახში. მოდი აქ შენ. მოდი აქ. სად გარბიხარ? სად მირბიხარ შენ? მოდი. ერი მეგობარო, ერთი წუთით მოქალაქე. მოდი შენ რო დაბიხარ. ეს არის განაცდარევი კარიბიჭი. არ ვიცნობ მე, ჩვენი მეზობელი არა, მაგრამ ამ უბანშია სულ ასეთი ძველი დარბის, ხანშარვალი არ აცია. ზევით მაინც უჭირს ეტყობა, უჭირს. კი. უჭ გაჭირვებული ვარ, კარგი ბიჭია, პატიოსანი ახალგაზრდა. გაგიმარჯოთ, კარგად იყავით ბედნიერად. რავი, სულ რაც მე ვერ დაგლოცავ, დაგლოცავ. გაგიმარჯოს. კარგი ბიჭი, ჩა უჭირს. მოდი აქ, მოდი აქ. მოდი, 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 აი, ბიჭებები და ერთი ჭიქით დაგვლეწე კი არა და. დაგვლოცე. ლოცე. გავლოცე. აბა დაილეწეთ კი არა, გაგიმარჯოთ სულ ჯანმრთელები და სულ ბედნიერები. აი კაცი ხარ. აი. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. ბოდიში გავბივარ რა. მოდი აქ შენი. მოდი აქ, სად გარბის? მოდი. სად გარბის ეს? სულ ასე დარბის. ასე დარბის, ეს სულ ასე მახსოვს. ის სულ ტიტველია, ეს სულ ესე დარბის. ასე ერთი წამი სათქმელი ვარ. მეზობლეო! უმედვრო მეზობლეო, თქვენი დედა ვატირებ. აუ რაღაცა რაღაცა მააკლია. რაღაც არ მომეწონა, ცოტა მშრალი ნახე. რაღაც ხო დავლიოთ იქნა და მერე დავამთავრებ კარგად, მე მგონია უფრო. კაი ბატონო. უგეთეს. მიდი, თამადა შენ ახლა თამადა გვითხარი რაღაც კაი გვითხარი ახლა კაი შენ რო იცი. მოდი პატარა ანგელოზებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს პატარა ანგელოზებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს და აქვე მინდა დავამატო, მე მინდა სამეზობლო საღრძელო შევსვე. შენ ახალი გადმოსული ხარ, ვიზია და არის როგორ რა მეზობლები გვყავს აგერ ლეუშიჩი ჩემ. რას ლაპარაკობ? ეგ ყველა სიყვარული მშვენიერი მე მარტო ერთი გვერდში დგომა რო იცი მე ბაბუა რო გარდამეცვალა. ხო და გარდამეცვალა ბაბუა და ესენი ჩემ გვერდითი ერთი კვირა ხო იყვნენ ის სანამ გავაცენებდით ცხოვრებულს. მერე კიდე ერთი კვირა ჩემთან იყო. ხო გახსოვს. ქელეხის მერეც ერთი კვირა ჩემთან იყვნენ, ისე ინერვიულეს ჯერ გასვენებაზე ღვინოში ახშობდნენ ბოღმას. ღვინოში ახშობ იქ სულ ყველა დათვრა, სულ ყველა მე გევიტანი ცხოვრებული ბაბუა მარტო. მერე ერთი კვირა ხო ჩემთან იყვნენ, ისე იყვნენ ანერვიულები, რომ სვამდნენ ყოველ დღე სულ განსხვავულებით ნერვიულობდნენ. მესმის. ერთი დღე მარტო ლამპის შუშებით და რაღაცა და კრამიტი და რა ვიცი, რანაირად არ ნერვიულობ, ასე იციან გვერდში დგომა. შენ ხო ყავს ბაბუა ცოცხალი? კი. ღმერთმა გაშოროს და შენ გვერდში ვიქნებით სულ ყველა. აი სამეზობლო. აი სამეზობლოა, აგერ ახლა ეს ჩვენი ის როა მეზობელი ლეილა ხო იცი? თავის გოგოს ის უყიდა ჯიპი. აი! და დადის ახლა ჯიპ გადმოგდებული. ეს ლეილა. გაჩერდი რა, არ წას ეს ჯიპ. ახალგაზრდა გოგოების არ მესმის. რა გინდა კაცო გოგოებთან? რას ლაპარაკობ კაცო? რა ჯიპ გადმოგდებული რო დადის? ჩვენ დროს სად იყო ეგ? ჯიპი რო გიჩადა, ვინ შეგიშოვდა სახლში? არა. ნიკა! ო გალო. ვიძინებ მე ეხლა, ხო და აღარ გამაღვიძო და ბარემ წინასწარ გეტყვი ისა. ვაიმე ურტყავენ, კაცებო გააშველეთ ვინმე, ურტყავენ ერთმანეთს. ჩემი გალო. აი დავიძინე მე აღარ გამაღვიძო. კი ჩემი მეუღლეა. ვიცნობ. დალია, დალია. ერთი კარგი, ერთი კარგი ცეკვა მომხდებოდა დღევანდელ წუპრას. მუზიკა რა გხობს ჩვენ თვითონ? მეც ვიცეკვებ რა ნიკა. მოიცა, ძინავს ადამიანს, ძინავს, გიწყავს, იზინებო და ხალხს ძინავს, შუმად იმას იძინებს რო? აბა. კარგია. მოდი ახლა მე მინდა ვთქვა ერთი. ნიკაძია დათვრა. მოდი ჩვენ დაშლა გავაღრძელოთ და არ მოშლა და შეშლა და წაშლა და რა ვიცი ყველაფერი შლა ვაღრძელოთ თუ რამე არსებობს ამ ქვეყანაზე. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გამოვთარებიოს ყოველთვის და რა ვიცი ახლა ჩახუტებული ვიყოთ. არა. რა ვიცი ისე ყოველთვის. ნამდვილად, ნამდვილად. კარგად. კარგად ვიყოთ, ნამდვილად კარგად ვიყოთ. სულ ესე დავიშალოთ. სულ ესე დაგვებერება და გაუმარჯოს. და აი დავადი და ნამდვილად. დავადი, დავადი სახლებში დავიშალეთ ეხა. მე რა იცი? რა? რაღაცა აი რაღაცა მაკლია მაინც გულს მაკლია რაღაც რა. არა, რას ლაპარაკ, ყველაფერი რაღაც ასე მშვიდ ასე სხვა რაღაცა. არა, რას ლაპარაკობ? ასე რომ ვიშლებით, ასე რანაირად არა, კაი იყო რაღაცანაირად მე უკეთეს. კაი იყო ყველაფერი ნიკაძია რა, არაფერი არაფერი არ რა? დაგავიწყდა. არა რაღაცა შე არა კაცო, შენ აა, გახვანტაბი. ხო და იქედან რომ წამოვედი, ნაირად ჩემმა ძმამ მაგარი გოგო დამაჯახა. მართლა.